არ არის ეს ახლა ისეთი რო გითხრა რო რთული თემა ანეკდოტებში ხო ესეა გიგი ხო და დახმები არა ხო ბევრი პროცენტულად ბევრი ანეკდოტი არსებობს და ისტორია აბა გისმენ დაიცხე შენ უნდა დაიცხე შენ მე უნდა დავიწყო დაიცხე აი ას ნიშნავს ახალი წლის დაბახვისება ო გისმენ ყავაძე მოგლეთ ეხლა ეგეთი ამბავი არაა რო მიხომ გაიგო რო მარო ღალატობს რა ხო და ეჭვი აქ უფრო სწორედ და არც კონკრეტულად ფაქტი იცის ვერც უმტკიცებს და შარზია მივიდა ბიჭო სახლში და მარო საჭმელი გამაიტაო გამოუტანა ბიჭო შემწვარი ცალკე მოხარშული ცალკე დესერტი ცალკე კამპოტი ცალკე ჩაიწოვ სულ ყველაფერი ვერ ეუბნება ვერა ეხლაო ჭამა დალი აბაღვინო ვინო მოუტანა ორნაირი მიხო არაკი ხო არ გინდაო თან არ მინდაო ვინო დაუცხე რაღაცე ეხლაო იცეკვეო აა მარო ჩართო მუსიკა კიმბესი ჯერივითა წეკვავს რაღაცე ისურის უყველაფერ აქეთ იქით შოქშია ე მიხო შარი ვერ მოუდია რა ეხლაო იმღერეო ვაიმე დაიწყო დაიწყო და ვიტნი ჰიუსტონივით ეს მარო გაიკივისა ეგ მეძობელ სოფელში განის ამი ვოკალი აკნაი რაკნაი კაცო და ეხლაო იყეფეო ხო ეს მარო მივიდა და იყეფამ რა რა იყეფავს არ გადა გაიწყო სილაკი პატრონს ვერ უნდა ეცნობდეს და და აი ძიყო მარო